ეიო, ყმაწვილებო. ეიო, ყმაწვილებო, ეიო. მოკლედ დავუბრუნდით. ლეგენდის თანახმად. აქ ცხოვრობს. ბუ ბრძენი. ბრძენი ბუ კი 1-300 წლის და აქ-იქ მელის სოროებიცა. მოკლედ, ავიდეთ ნახოთ, თუ ვიპოვეთ, ხო ვიპოვეთ. თუ არა და ჩვენი ლაშქრობა მაინც გამოვა რა. სოროებს და ნუ მაინც უნდა შეგვემოწმებინოს ხო გზა არის. იქ დაბრა რა კამერა. მიდი შემოვუყურე. აი, ჰა? მის ხოლმე. ოპა, ეგეთი გოვიდა. სირბილზე ეთებულეს. ბიჭო, ლისა არ უნია აქ. აქ ძალიან ახლოა. წამოვა ეს შემოვუყურე. ახლა როგორც ეს რა. მელა. ჰა? ვერ გავიგე. შეუშვიდა შატდეფტი. აი ჩავიდეთ. და უნდა წადი ჰა. აი ეს რა არის? რა არის? შეხედი ამ ნაკვალზე, ჭყალიც ეთყობა. გაიწევა. გარდა. დაჩიმა. ო მართლა აი შეიძლება ზაღლი იყოს ბიჭო. არა ეს ისა ქაქია. აი ქათმისა თუ რა. ქაქია უკვე. ინველი. აუ ხარ, სად არის? ქაქი უფრო. არა ბიჭო მე ზოგადად. არა ქაქი. ოპ. კები ვიპოვეთ. ისი. გაყალა ეს ბუხუ არა. არა ეგეთ პატარა ყვავი იქნება გუგანა. აი სორო. ეს პუძლის შეიძლება. არ გამოხდეს. რა? შეამოწმებ? აი. თითქოს რაღაც ჩანს, არა ჩანს. ველი კამერა შო. აჰა, დავიწყეთ შეხედების პროცესი. მერე დავინახოთ. მერე ვნახოთ რა იქნება. ახი რა რომოზი არის. ოიცა. ოპ. ბიჭო, აი ნაკვალევიცაა. კაცის ნაკვალევი. არ არის სორო ეს. რა? სორო არ არის. ო რა მაგარია, კაცი თავს შეაფარებს, ხო იცი? წვიმის დროს. ეს ლოდი თუ არ დაგეცა? მაგაზი არ მაგის. გონი ნესტიანია. სველია რას კა? წყალი გამოდის აქედან. წყალი გამოდის აქედან. ყველანაირ წყალი ხო გამოდის და. და არ გაშრა, მოდი ნახი სად ვიზახია ვა. აი წვრილი ისინი რო არის. აი მეებიდან გამოდის. გამოდის როგორ? სველია რა. ცარი ესეთი რაღაცა.
როგორ ქანები არის, ნახე, ფენა. დიდი გაშალე. მოიცა. ნახეთ რა ლამაზია ყოლები. და ეს თუ ბუნებაში ხარ, ფაქტიურად ჯუნგლებში ვართ რა. სოროები ბიჭო. არაფრის ხო არის ის სერიელი. მანდა. მოკლედ ამოვედით საკმაოდ ბევრი არა, მაგრამ ამოვედით რა ზევით. ნუ მთისწვერი აგერ იქაა. იქიდან ჩამოვედით და ესე ნელა მოვყევით, მოვედით აქამდე. აქ ჩაის დავულებთ, რომელიც თერმოსით გვაქვს. ან დღეს ცეცხლს არ ავანთებთ. ვინაიდან დრო გვაქვს ცოტა. კოვზი არ გვაქვს. აი კოვზი. მოდა წამოვიღეთ თერმოსით რა, საჭმელიც არ გვაქვს წამოღებული დღეს. მოკლედ, ნახეთ სოროები. თუმცა ვერ ვნახეთ ბუ. მაგრამ ეგ არაფერი, ეხლა ჩაის გიახლებით, თქვენ კი გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ჩვენ ძალიან გაგვიხარდება. არა? კი, აი კოვზი. ხო გაგიხარდება. გაგიხარდება? კი, ძალიან გულით. ჭადრაკიც გვაქვს, ნუ ვინც ჩემს გეიმინგ არხს უყურებს, ეცოდინება რომ ჭადრაკში ვარ. ძალიან ძლიერი, ასე რომ ნუ ჩესკომით 1100 რეიტინგი 100%-იანი რა. ლუკას კი ვანადგურებდა რა, მეტი რა არის აი ახლა. იტყუება. მეტი გასართობად აი აქ რა გენდა. დავჯდები რაღაც სტრატეგიებს ჩაუტარებ, რაღაც კომბინაციებს ვანახებ და ვეკაიფები რა, ერთი სიტყვით. ოკეი. რაღაც წარმოდგენა. გუში მოუგე 5-0 თუ რაღაცა და არა, ვატყუებ. 4.5-ით 0.5-ია. როგორ იტყუება? ფაქტობრივად მაგარ რა უნდა თქვას? ფრემე თამაშა ბოლო ხელი. სიმართლე რა უნდა თქვას მაგარ? კაი, მოკლედ გავანადგურებ და მერე კიდე ერთს შევხედავთ რა, ბუ იქნება, თუ არ იქნება და რავი, თუ გამოვიდა ის უსინდისო თუ გამოვიდა მართლაც. მოკლედ დღეს მოკლე მოგზაურობა გამოგვივიდა, მოკლე ლაშქრობა, მაგრამ მაინც ვნახეთ სოროები. ბუ ვერ ვნახეთ. რაც თავარია, სოროები ვნახეთ. რაღაც ნაკვალები ვნახეთ. კლდეები ვნახეთ. აქაც ნაკვალია და ეს ძაღლისაა. ჭადრაკში გავანადგურე 3-1 ალბათ, ეხლა 5-მდე ვითამაშებ და დამოუკაჩავ. 5-1 მოუგებ ალბათ, დიდი ალბათობით. მოკლედ, დღეისთვის ულეს იყო. შევხვდებით სულ მალე შემდეგ ვიდეოში. დროებით.